სახელმწიფო აუდიტმა განახლებული ანგარიში სამედიცინო სფეროზე მოამზადა. ანგარიში მიუთითებს, რომ გასული წლის მაისის მდგომარეობით ქვეყანაში სულ 1526 სტომატოლოგიური დაწესებულება მოქმედებდა სააგენტოს მიერ 2015-17 წლებში განხორციელებული შემოწმების შედეგად კი გამოვლინდა, რომ შემოწმებული სტომატოლოგიური დაწესებულებების 54% ინფექციის პრევენციის და კონტროლის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. რამდენად შემაშფოთებელია რიცხვები და რა პრობლემები აქვთ სტომატოლოგიურ კლინიკებს, ნინი ლონგურაშვილი აკვირდა. Პირველი, ეს არის დაბინძურებული ინსტრუმენტების მოთავსება სპეციალურ სასტერილიზაციო სითხეში, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დათარიღებული და დამზადებული უშუალოდ სტერილიზაციის წინ. მითითებული უნდა ქონდეს თარიღი აბსოლუტურად ყველა კონტეინერს. უნდა მოხდეს შესაბამისი გარეცხვა ინსტრუმენტების, გამოშრობა, შეფუთვა და ავტოკლავში მოთავსება, რის შედეგად შესაძლებელია პაციენტისთვის ამ ინსტრუმენტის გამოყენება. ეს არის ის ხუთი საფეხური, რომელიც ყველა სტომატოლოგიურმა კლინიკამ უნდა გაიაროს. აუდიტის ანგარიშში კი ვკითხულობთ, რომ ყველაზე მეტი დარღვევა სწორედ დეზინფექციისა და სტერილიზაციის უზრუნველყოფის პროცესში გამოვლინდა. შემოწმებული სტომატოლოგიური დაწესებულებების დაახლოებით 54%-ში გამოვლინდა სხვადასხვა ანაკლოვანებები ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მიმართულებით. 2018 წლის მაისის მდგომარეობით ქვეყანაში სულ 1526 სტომატოლოგიური დაწესებულება მოქმედებდა. რეგულირების სააგენტოს მიერ 2015-17 წლებში განხორციელებული შემოწმების შედეგად სტომატოლოგიური დაწესებულების 54% ვერ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მოთხოვნებს. პროცენტულად დარღვევა გამოვლენილია 2015 წელს 55%-ში, 2016 წელს 48%-ში და 2017 წელს 51%-ში. ნინო კარდავა სტომატოლოგიური კლინიკის დამფუძნებელი BMG-სთან სტერილიზაციის პროტოკოლის დაცვისა და საქართველოში ამ მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებზე საუბრობს. პაციენტის და მედპერსონალის უსაფრთხოებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სტერილიზაციის პროტოკოლის დაცვა. დღესდღეობით არის იმის საშუალება, ჩვენი ასოციაციის მეშვეობით გავატაროთ გარკვეული ტიპის ტრეინინგი ჩვენს მედპერსონალს, რათა ზუსტად დავიცვათ ეს პრინციპები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დღეს შესაძლებელია ყველანაირი შედეგის მიღება და დადება სტომატოლოგიაში, თუმცა ის შედეგი, რომ დაინფიცირდეს პაციენტი, ის არასოდეს გამოსწორდება. აქედან გამომდინარე, ყველაზე მნიშვნელოვანი არის პაციენტის და მედპერსონალის უსაფრთხოება. რაც შეეხება სასტერილიზაციო საშუალებებს, საქართველოში არის არჩევანი და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ უსაფრთხო სისტემა. თამარ ყურაშვილის სტომატოლოგიური კლინიკა დან ბლანშის დამფუძნებელი სამედიცინო დაწესებულებების რეგულირების წესზე საუბრობს. გამოიკვეთა, რომ კანონმდებლობა არ მოითხოვს შემოწმდეს სტომატოლოგიური სამედიცინო დაწესებულებების საქმიანობის საწყის ეტაპზე აკმაყოფილებენ თუ არა სავალდებულო მოთხოვნებს. ამავე დროს შესამოწმებელი დაწესებულებების შერჩევის კრიტერიუმად არ არის განსაზღვრული ახლად გახსნილი სტომატოლოგიური დაწესებულებების შემოწმება, რაც პაციენტის უსაფრთხოების რისკებს ზრდის. 2014 წელს ჯანდაცვის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ეს სფერო რაღაცა რეგულაციაში მოექცია, ამიტომ პირველ რიგში აღრიცხა ის კლინიკები, რაც ქვეყანაში იყო, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტრომ ისიც კი არ იცოდა, რამდენი სტომატოლოგიური კლინიკა არსებობდა ქვეყანაში. Ну, აღმოჩნდა, რომ 1550 სტომატოლოგიური კლინიკაა ქვეყანაში და გადაწყვიტა, რომ ესენი დაერეგისტრირებინა. მხოლოდ ეს გადაწყვიტა და დღეს უბრალოდ ვიცით, რომ არსებობს ამდენი კლინიკა. როდესაც იხსნება ეს სტომატოლოგიური კლინიკა, მაშინ ამას არამოწმებს ჯანდაცვის სამინისტრო და ზუსტად აუდიტის დასკვნაში ერთ-ერთი მექანიზმი, როგორ უნდა განხორციელდეს პრევენცია ინფექციების, არის ის, რომ პირველადი შემოწმება უნდა ჩაატაროს ჯანდაცვის სამინისტროს, რაც ჩვენ ქვეყანაში არ არის. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ინფექციის პრევენციისა და კონტროლის სისტემის ეფექტიანობის დასადგენად გატარებულმა ღონისძიებამ გამოავლინა, რომ სტომატოლოგიური დაწესებულებების 54% ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს. ინფექციის პრევენციისა და კონტროლის სისტემაზე სტომატოლოგიურ დაწესებულებებს სრულყოფილი ეფექტიანობისთვის თვეში სულ 700-800 ლარი სჭირდება.